ქალბატონი გუგული მაღრაძე, შემდეგ ბატონი მიხეილ მაჭავარიანი. მადლობთ ბატონ თავმჯდომარე. უპირველეს ყოვლისა მინდა გამოუხმაურო ბატონ სამველ პეტროსიანის განცხადებას, რომ ქართული დელეგაციის ზოგიერთმა წევრმა მხარი დაუჭირა ანტისომხურ პროექტს. აქ არანაირი ანტისომხური პროექტი არ იყო, აქ იყო ძალიან ჰუმანიტარული ხასიათის პროექტი, რომელიც ჩვენ კომიტეტში, სოციალურ საქმეთა კომიტეტში, ევროსაბჭოში იხილებოდა და საქმე ეხებოდა სარსანგის წყლის რეზერვუარის მოვლის საკითხს, რომელიც დღეისთვის იმყოფება სომხეთის მიერ ოკუპირებულ აზერბაიჯანულ ტერიტორიაზე. სომხური დელეგაციის აზრი იყო, რომ უნდა ამოღებულიყო ოკუპირებული ტერიტორიები, რასაც ხადია საქართველოს დელეგაციის ვერცერთი წევრი ვერ დაუჭირდა მხარს, იმიტომ რომ ეს არის საერთაშორისო ნორმა, რომ ტერიტორია, სადაც არის სარსანგის წყლის რეზერვუარი, ითვლება ოკუპირებულ ტერიტორიად. და ამ მხრივ ჩვენ შევხვდით აზერბაიჯანის დელეგაციასაც, შევხვდით სომხეთის დელეგაციასაც ევროსაბჭოში და ძალიან კარგად გაიგეთ მათ, თუ რატო იყო ჩვენი პოზიცია ასეთი და ჩვენი პოზიცია იყო აბსოლუტურად სწორი, გამოდიოდა პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან, რომ ჩვენ ყველგან, სადაც ოკუპირებულ ტერიტორიაზეა ლაპარაკი, მხარს დაუჭერს იმას, რომ ოკუპირებული ტერიტორია იყოს აღიარებული როგორც ოკუპირებული ტერიტორია. ამიტომ ასე შენიშნა ჩვენ ხადია ვერ მივიღებთ. რაც შეეხება ამერიკის დაზვერვის დეპარტამენტს